ახლა Skype-ით შემოგვერთდება პოლიტოლოგი გიორგი ცხადაია. გიორგისთან ერთად მიმოვიხილავ ჩვენს ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურად აქტუალურ პროცესებს, დაგეგმილ თუ მიმდინარე რეფორმებს, სხვადასხვა მიმართულებით პოლიტიკოსების დღეს წესრიგებსა და დაპირებებს, რომლებიც ხშირად დაპირებებად რჩება და ასევე 2020-ის მოსალოდნელ შედეგებს. გიორგი უკვე Skype-ით გვიერთდება. მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა, რომ დრო გამონაღეთ და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, პირიქით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. საღამშვიდობისა, გიორგი. საუბარი უნდა დავიწყოთ პოლიტიკური პროცესების შესახებ, ბუნებრივად არა მხოლოდ როგორც მარიამ ისაუბრა, ჩვენ გვინახავს გავიცანეთ არაერთ თქვენ ბლოგს და ბუნებრივია საუბარი ჩვენ წინა სიტყვაობაში ქონდა იმის შესახებ, დაპირებების შესახებ, რაც ამომრჩევლისთვის მნიშვნელოვანი ამომრჩეველი ისმენს პოლიტიკური პარტიისგან და პოლიტიკოსებისგან დაპირებებს, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ვერ სრულდება. მოდი დავიწყოთ არაერთ დაპირების შესახებ, რომელიც მართლმა გუნდმა დადო თავის დროზე 2012 წლიდან, თუმცა საზოგადოებაში ხედავთ უკმაყოფილებას, რომლებიც ამბობენ, რომ ეს დაპირებები ვერ შესულდა, თუნდაც ბიძინა ივანიშვილი, რომელიც შესაძლებელია ითქვას, რომ ამ ვერტიკალის სათავეში არაერთი დაპირება გაგვიგია, თუნდაც იმ საწარმოების შესახებ, რომელიც ქვეყანაში აშენდებოდა, იყო 60 საწარმო, შემდეგ 100 საწარმო გახდა და ასე შემდეგ, აი ამ დაპირებების და ამ ესე ვთქვათ სიტყვის შეუსრულებლობის გამო რა პოლიტიკური სიტუაცია შეიძლება მივიღოთ და ამ მრჩევლზე ეს ყველაფერი როგორ მოქმედებს, როგორი განწყობით შეხვდება ის 2020-ს? დაპირებების დიდი ნაწილი, რომელიც ქართულმა უცნობმა გასცა თავის დროზე, თავიდანვე არარეალისტური იყო. ანუ დაპირებების დიდი ნაწილი თავიდანვე იყო პოპულისტური, ეს უნდა აღინიშნოს აუცილებლად. და ბუნებრივია, რომ ეს ზოგიერთი მათგანი უბრალოდ შეიძლება ვერ შესრულებულიყო. უბრალოდ ყოველ წელს იყო ხოლმე ქართული უცნობის ხელისუფლების მოსვლის დღიდან 2012 წლიდან ყოველ წელს იყო ხოლმე არგუმენტი, რომ აი კიდე ერთი წელი ვაცალოთ, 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 ვაცალოთ და მივედით მე-7 წლამდე. აი ამ დროის დიდმა შუალედმა უკვე გამოიწვია ეთყობა, როგორც ეთყობა ამ თავისივე ამჩევის რაღაც ნაწილის გაუცხოება ქართული უცნობისგან. და ამის შედეგს იმკის უკვე მე-7 წელს. რა შეიძლება დაპირებას, ახლა სხვა პოლიტიკურ ძალების დაპირებებიც ბევრი მათგანი არის ხოლმე პოპულისტური, აი განსაკუთრებით ყველაზე უფრო მეტად პოპულისტური დაპირებები არის ფასებთან დაკავშირებით. მახსოვს 2012 წელს იყო რიტორიკა, რომ თვითონ სააკაშვილის მთავრობა არ, ესე იგი, ვერ არეგულირებდა ფასებს მაგალითად ელექტროენერგიაზე, გაზზე, ბენზინზე და ასე შემდეგ. მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლების მოსვლის შემდეგაც ეს ფასები არათუ იგივე არ დარჩა, არამედ გაიზარდა კიდეც. იგივე შეიძლება ითქვას, ვთქვათ, ვალუტის კურსზე და ასე შემდეგ. ანუ რაღაც მოვლენები, ეკონომიკური მოვლენები, რომლებსაც უფრო მასშტაბური სტრუქტურული ახსნა აქვს, იხსნება ხოლმე ძალიან ესე მარტივად ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, პრიმიტიულად. და შემდეგ ეს დაპირებებიც აი თქვათ შესაბამისად პრიმიტიულად, პრიმიტიული დაპირებებიც გაიცემა, რომელიც ფაქტობრივადაც ვერ შესრულდება ხოლმე. გიორგი, ასევე ძალიან საინტერესოა, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას და სხვა კითხვებში შეიძლება ითქვას უფრო მეტად გავშლით ამ მიმართულებას, თუმცა ასევე ძალიან საინტერესოა კონკრეტულად გუშინდელი პროცესები, რაც მიმდინარეობდა ატოცში და ბორდერიზაციის პროცესებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ასევე ბოლო წლების განმავლობაში ეს თემაც არის ძალიან აქტუალური, მნიშვნელოვანი და საყურადღებო და ყოველი მსგავსი გააქტიურების დროს ასე დავარქვათ ჩვენ ხელისუფლებისგან გვესმის, რომ ცხელი ხაზი აქტიურად მუშაობს და ასევე ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. რეალურად მსგავსი მხარდაჭერა ხელისუფლების მხრიდან საზოგადოების რამდენად საკმარისია და რეალურად რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ მსგავსი ბორდერიზაციის პროცესების დროს? იქიდან დავიწყოთ, რომ თვითონ ეს ბორდერიზაცია ახლა არ დაწყებულა, ხო, როგორც ვიცით, მე თუ სწორად მახსოვს 2009 წელს იყო პირველი შემთხვევა ამ ბორდერიზაციის და გრძელდებოდა. უბრალოდ წინა ხელისუფლების დროს შედარებით ნაკლებად იყო ეს შემთხვევები, თუმცა 2013 წლიდან თუ სწორად მახსოვს ასევე განახლდა უფრო აქტიურად.
და ბუნ ბოლო 3-4 წელი ხედავთ რომ ესე იგი უფრო და უფრო მეტ მიწას იტაცებენ იმ საბაბით რომ თითქოს ეს არის აი ეს ადმინისტრაციული ხაზი რაც საბჭოთა დროს იყო საქართველოსა და სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ რესპუბლიკას შორის. შესაბამისად, ხო, ანუ ეს პროცესი დიდი ხანი მიმდინარეობს და საქართველოს ხელისუფლებას ამ შემთხვევაში რაშიც შეიძლება ნამდვილად პრობლემა დავინახოთ არის რომ არასაკმარის ინფორმაციას აძლევს როგორც საზოგადოებას ასევე როგორც ეთყობა არასაკმარისად აქტიური არის თვითონ დასავლეთში ანუ არასაკმარისად კატეგორიულად აყენებს ამ საკითხს და რატომ არის საჭირო ამ საკითხის კატეგორიულად დაყენება იმიტომ რომ სიტუაცია ეს ბორდერიზაცია არ არის უბრალო ამბავი ხო ეს არის თქვა კონფლიქტის ზონა სადაც ნებისმიერ დროს შეიძლება რომ რაღაცა გართულდეს და გადაიტარებს ეს კატეგორია მოხდეს შესაბამისად საერთაშორისო საზოგადოებამ დროულად უნდა იცოდეს რა ხდება კონფლიქტის ზონაში. ანუ ეს საკითხი საკმარისად სერიოზულად უნდა დადგეს თვითონ საერთაშორისო საზოგადოების წინაშეც. პრობლემა ის არის ხოლმე აი როგორც 2008 წელს საერთაშორისო საზოგადოებამ დააგვიანა რეაქცია აგვისტოს ომზე, დააგვიანა იმაზით რომ ვთქვათ ის მოვლენები რაც წინ უძღოდა აგვისტოს ომს და რაც პრინციპში რამაც შემდეგ განაპირობა ომის დაწყება, ხო? ამ მოვლენებს არ მიეცა სათანადო ყურადღება თავის დროზე და შემდეგ ყველაფერი გამოვიდა კონტროლიდან. იგივე რომ არ მოხდეს ახლა, იგივე რომ არ მოხდეს, ანუ რომ კონტროლს დაექვემდებაროს ის პროცესები რაც ახლა ხდება. საჭირო ამაზე ხმამაღლა ვილაპარაკოთ. ანუ ვილაპარაკოთ არა მარტო ჩვენი საზოგადოებასთან, არამედ საერთაშორისო საზოგადოებასთან. ჩვენს ხალხსაც აუხსნათ რა ხდება და აუხსნათ უბრალოდ უფრო წავე დავაყენოთ ეს საკითხი საერთაშორისო ტრიბუნიდან. ამის გაკეთება არ უნდა ვთქვათ ოცნებას, არ ვიცი ხარ ამიზეზე შეიძლება, ნუ ამბობენ რომ ვთქვათ არ გავაღიზიანოთ რაღაცა, მაგრამ გაღიზიანებაზე უფრო უარესი არის, როდესაც ვითარება გამოდის აღარ ექვემდებარება კონტროლს, ანუ უკონტროლო ხდება. აი ეს არის ყველაზე უარესი და რაც მოხდა 2008 წელს სამწუხაროდ და რაც არ უნდა მოხდეს, აღარ უნდა დაუშვათ რომ ეს მოხდეს და ამისაც უნდა გავაკეთოთ რაღაც კონკრეტული ნამდვილი. გიორგი, ერთ-ერთი პროცესი სწორედ რაც ქვეყნაში მიმდინარეობს ბორდერიზაციაზე საუბრობდით, ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევა რუსეთის ინტერესები იკვეთება, ბუნებრივია, თუმცა ჩვენ რუსეთის ინტერესების სხვა მიმართულებითაც უნდა გამოვკვეთოთ. ეს არის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი, ანაკლიის კონსორციუმი. ერთ-ერთი რითაც შეიძლება საერთაშორისო ასე თქვა თანამეგობრობის ყურადღებაც მოვიპყროთ და ასევე რუსეთის ეს არის წარმატებული ეკონომიკა, ბევრი ახალი ინფრასტრუქტურული ესე ვთქვათ პროექტი. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ბოლო წლებში როგორც საზოგადოება აფასებს და ასევე ბიზნესწრეებიც არის ანაკლიის კონსორციუმი. ჩვენ ანაკლიის კონსორციუმის ირგვლივ მოკლედ არაერთი შეფასება მოვისმინეთ, ვნახეთ ერთგვარი პროცესები, რომელსაც ბერმა პოლიტიკური პროცესიც კი უწოდა და შეაფასა. საინტერესოა ამ საკითხში ანაკლესთან მიმართებაში სად იკვეთება პოლიტიკური პროცესი. ჩვენ ვნახეთ ასევე მამუკა ხაზარაძის გამოსვლა, მისი ესე ვთქვათ მოწოდებები ამ საკითხთან დაკავშირებით, რატომ ვერ ასრულებს კონსორციუმი დაგესებულ ვალდებულებას და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს როლი როგორც აი ამ უნიშნელოვანესი რეგიონული პროექტის ხვადასაჭირად სად იკვეთება, სად უნდა იყოს ახლა სახელმწიფო რეალურად, სად არის და რატომ ვერ ხორციელდება ეს პროექტი? Ну, ეხა თავის მოტყუება იმის თქმა, რომ ანაკლიის პორტი არის ჩაულებრივი რიგითი პორტი, რომელიც აი როგორც სხვა ნებისმიერი პორტი სოფიოში, ესე ნამდვილად არ არის. აი აქ იწყება უკვე პრობლემა, რომ როცა ვერ არ არის სათანადოდ დონეზე დაყენებული, თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ანაკლიის პორტს. ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის პორტი. საქართველოსთვის სტრატეგიული ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ეკონომიკის გავლენა, ხო? და როდესაც ესეთი პორტი ვერ შენდება რაღაცა მიზეზების გამო, ხო, რომელიც ბოლომდე დამაჯერებელი არის, უკვე ბუნებრივია ჩნდება რომ სტრატეგიული ჩნდება კითხვა რომ რატომ არ შენდება სტრატეგიული ობიექტი, ხო, რატომ არ შენდება პორტი, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს. აი იქ იკვეთება პოლიტიკური მომენტი, აქედან იწყება ყველაფერი. ამ სტრატეგიული მნიშვნელობის ნიველირება უკვე აჩენს ეჭვებს, რომ თითქოს საქართველოს თავობა უბრალოდ არ აწყობს ან არ უნდა ამის გაკეთება. ბუნებრივია ის, რომ ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი,
ბუნებრივია ნიშნავს იმას, რომ ეს არის რუსეთისთვისაც სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი, ანუ რუსეთის სახელმწიფო ინტერესების შედის პირდაპირ თქვათ, რომ ეს პორტი არ აშენდეს. რომ ეს პორტი თუ აშენდება, საქართველოს ეს დერეფანი, სატრანსპორტო დერეფანი გაძლიერდება, რაც რუსეთს წართმევს რაღაც ნაწილს ამ ბრუნვის, რაც მიმდინარეობს რუსეთის ტერიტორიაზე. ხო, რუსეთის ტერიტორიის გავლით. და საერთაშორისო გადაზიდვით. ეხლა, როდესაც ესეთი მნიშვნელობის პორტი ამდენი ხნის მანძილზე ვერ აშენდება თუ ვერ შენდება რაღაცა მიზეზებით, და ბუნებრივად ჩნდება პიქრობი, რომ რატომ უკავშირდება თუ არა ეს იმას, რომ ეს ამ პორტს აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა. უფრო მეტად აღმავლებს ეჭვს, როგორც გითხარით ის, რომ საქართველოს მთავრობა თითქოს მეორე პლანზე წევს ამ პორტის მნიშვნელობას, თითქოს ეს პორტი ჩვეულებრივი პორტი იყოს რაღაც სადღაც პორტი, რომელიც შენდება. ან მეტი არაფერი და არანაირი კავშირი არ ქონდეს არც უზეთის ინტერესებთან, არც საქართველოს ინტერესებთან. გიორგი, გამომდინარე ამ რეალობიდან შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი ჭიდილია პრო რუსული თუ პრო დასავლური ძალებს და ინტერესებს შორის. აი, რა რეალობის წინაშე ვართ და რა საფრთხეები შეიძლება გამოიკვეთოს ამ მიმართულებით? ზუსტად არჩევნების წინ. ხო, მე პირდაპირ პრო რუსულობას თავს ვერ დავაბრალებ, ბუნებრივია, ამისი ესეთი გაცხადებული ის არ გვაქვს ჯერჯერობით. უბრალოდ ეს ყველაფერი, აი ეს ნიშნები, რაღაც პროვინციული ნიშნები აჩენს რაღაც ეჭვებს, რომ აი ეს არის ანგარიგება შეიძლება რუსეთთან, ან რაღაცა ზეწოლა შეიძლება ზეწოლაც რუსეთისგან, რომელსაც ზედმეტად ადვილად, ზედმეტად იულად ვნებდებით, ან შეიძლება უფრო ყველაზე ვარე შემთხვევაში, რომელიც განხილვაც არ მინდა, რომ ეს არის დაგეგმილი რუსეთიდან. ხო, ახლა ბუნებრივია ვერაფერს ვერ დავამტკიცებთ, ამ შემთხვევაში არ გვაქვს არანაირი მტკიცებულება, მაგრამ თვითონ ეს ტენდენცია მთლიანად ამ პოლიტიკისა არის პროუსული. პროუსული იმგაგებით, რომ აწყობს ანაკლის პორტის არაშენება, აწყობს რუსეთს. ეს არის რუსეთის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგიული ინტერესი საქართველოში, რომ არაშენდეს ანაკლის პორტი. პირდაპირ უნდა თქვათ ესე, აქ არ არის არაფერი დასამალიან რაღაც მეორე პლანზე არ უნდა გადავწიოთ ეს ამის მნიშვნელობა. და იგივე პროუსული ძალების გაძლიერება არის რუსეთის სტრატეგიული ინტერესი, რაც ხდება საქართველოში ბოლოკუცის მანძილზე, რაც ნაკლებად ხდებოდა წინამთავრობის დროს, მაგალითად. ეს ყველაფერი ერთად გუჩას რაღაცა ეჭვს, რომ შეიძლება ვექტორი, ჩვენი პროდესალური ვექტორი არის რაღაცა საფრთხის ქვეშ. ამას ყველანი ხედავთ, უკვე მე მგონი მეტნაკლებად ყველანი ხედავთ საქართველოს მოქალაქეების უმეტესობა ხედავთ, რომ ეს არის რაღაც ხდება, ეს შეგრძნება გვაქვს, რომ რაღაც ხდება, ან კონკრეტულად არ ვიცით რა ხდება, ხო, ან ვერ გვეწოდინება, ხო, მაგრამ იმის შეგრძნება არის, რომ თითქოს ის კურსი, რომელიც აღებული გვაქვს დასავლეთისკენ, მუდმივად რაღაც საფრთხების ქვეშ არის და ამ საფრთხებს იგივე გავრილოვზეც ასე გამოჩნდა, პირდაპირ ირიბად თუ გაუაზრებლად თუ გააზრებლად ხელს უწყობს ამ თანამდებობას საქართველოს ხელში. დიახ, აი გავრილოვის ფაქტიც გაიხსენეთ, თქვენ მნიშვნელოვანია გადავიდეთ ასე ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, სირცხვილიას, აქცია სირცხვილიას ფარგლებში მოკლედ არაერთი აქცია ვიხილეთ, გადაცემაც ვიხილეთ და ერთ-ერთი მთავარი ესე ვთქვათ მიღწევებიდან ერთ-ერთი მთავარი მიღწევა ეს არის 20-20-ის არჩევნები, პროპორციული არჩევნები. საინტერესოა აი ამ ფაქტთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება. გაჩნდა აზრი, რომ პარლამენტი იქნება დაკომპლექტებული სხვადასხვა პარტიებისგან, ის მრავალფეროვნება თქვათ შექმნის იმის გარანტს, რომ არაერთი ადამიანის, მოქალაქის აზრი იქნება წარმოდგენილი პარლამენტში, თუმცა თქვათ ალტერნატიული აზრიც ხდება, ჩნდება, ეს ერთ შეიძლება იყოს რამდენად დამოუკიდებელი იქნებიან ის პარტიები, რომლებიც თქვათ მოხვდებიან პარლამენტში, ასევე კოალიციებზეც ჩნდება კითხვა. თქვენი მოლოდინი 20-20-ის არჩევნებისთვის როგორი იქნება, რამდენად პრეცედენტულია, მნიშვნელოვანია ეს ჩვენი ქვეყნისთვის და რეალურად უკეთეს და უპირატეს ვითარებაში რა შედეგი შეიძლება მივიღოთ? დიახ, ჯერჯერობით როგორც ჩანს, აი ესე არის, რომ პოლარიზებულია გარემო, ანუ ჯერ დაყოფილია ვთქვათ ნაცმოძრაობის და მასთან აფილირებული პარტია, ერთ პოლუსი არის ნაცმოძრაობა და მასთან აფილირებული პარტია, და მეორე პოლუსი არის ქართული ოცნება და მასთან აფილირებული პარტიები. ეს აფილირებული პარტიები გულისხმობენ ზოგი პირდაპირ, ზოგი ერთად. მაგალითად, პატრიოტთა ალიანსს მე განვიხილავ ქართული ოცნების პოტენციურ მოკავშირედ, იმიტომ რომ ისინი
მათ გამორიცხეს, მთლიანად გამორიცხეს ნაციონალურ მოძრაობასთან ევროპულ საქართველოსთან თანამშრომლობა, მაგრამ არასოდეს არ გამოურიცხავთ მაგალითად კარპოვიცნებასთან თანამშრომლობა. ანუ კარებს რეასტოვებენ ქართული ოცნებისთვის, ანუ ხიდებს ხიძვავენ კარპოვიცნებასთან. ისევ როგორც ევროპულ საქართველოს მე განვიხილავ პოტენციურად ნაციონალურ მოძრაობის მოკავშირე და ასეც არის. ცოტა რთული საკითხია ხაზარაძის მოძრაობა და პარტია, რომელიც ჯერჯერობით ასე ამბობს, რომ ჩვენ ვიქნებით რაღაც იდეალურ შუა, მაგრამ ასეთი პარტია ბევრი არ არის. ხაზარაძის თუ გამოვაკლებ, სხვა ესეთი პარტია ბევრი არ არის. და ჩდება ისეთი განწყობა, რომ 2020-შიც მივიღებთ ორ ბირთვს, ორ ცენტრს და ამ ორ ცენტრთან, ორი ცენტრის გარშემო თავმოყრილ შედარებით პატარა პარტია. ქართული ოცნების შემთხვევაში ეს შედარებით პატარა პარტია არის პატრიოტთა ალიანსი, ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში ეს არის ევროპული საქართველო. ხაზარაძეც სავარაუდოდ თუ მოხდა პარლამენტში, ალბათ თუ რომელიმე პარტიას, რომელიმე ამ არის შანსი რომელიმე ძალასთან ვთქვათ შევიდეს ალიანსში, ალბათ ბუნებრივია რაღაც თავისი პირო. სხვა შემთხვევაში თუ არ ვერ შედგა საერთო თაობა და არავინ არავითარ ალიანსში არ შევიდა, მაშინ მივიღებთ იმას, რომ კიდევ ერთი არჩევნების ჩატარება მოგვიწევს მინიმუმ. დიდი მადლობა გიორგი, საკითხი ნამდვილად ბევრია, რაზეც აუცილებელია საუბარი, თუმცა კონკრეტულად ამ ეთერში დროის სიმცირის გამო უკვე გვიწევს სხვა თემაზე გადასვლა. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში.